ხელნაკეთი სამკაულების ბრენდი ლილესან გთავაზობთ რუბრიკას ყველაფერი ქვების შესახებ. დღევანდელი მინერალი კი იასპია. იასპი ბერძნულიდან მოდის და ჯასპერ, ლაქებიანს ნიშნავს. ეს მინერალი შეიძლება იყოს ნებისმიერი ფერის. კონკრეტული ქვა არის სამეფო იასპი, რომელიც ეხმარება ადამიანს გადალახოს სხვადასხვა შიშები და იცავს ნეგატივისაგან. ეს კი ხავსიანი იასპი გახლავთ. როგორც ლიტოთერაპევტები ამბობენ, აქვს ძლიერი გავლენა ტვინზე. ხავსიანი იასპი მეპატრონეს შინაგანისა და გარეგანის გაუმჯობესებაში ეხმარება. მას გონების ქვასაც უწოდებენ. მწვანე იასპი, რომელსაც ძველად უძილობისაგან შეწუხებული ადამიანები ატარებდნენ. კარგი ქვაა რაიმე მიდრეკილებების მოსაშორებლად. ეს კი დალმატინელი იასპია, დამცავი, გამაძლიერებელი ქვა, აძლიერებს ოჯახის ურთიერთობებს, ხელს უწყობს დიდხნიან მეგობრობას. და ბოლოს, გემრიელ ლუკმად შემოვინახე პიკასო იასპი, რომელიც ჩემი ყველაზე გამორჩეული ქვა არის იასპებს შორის. ის შეიძლება იყოს სხვადასხვა ფერის. ეზოთერიკოსების მხრივ კი ეს ქვა გვახსენებს, რომ უნდა გვიყვარდეს და გვიხაროდეს სიცოცხლე. ამიტომ ამბობენ, რომ პიკასოს იასპს მოაქვს სიხარული და სითბო ადამიანების ცხოვრებაში.